მშვიდობა თქვენთან და გილოცავთ ფერისვალებას პირველ რიგში. ჩემი აი ფისუს უნერცება ეთერში მოკლედ ძალიან უყვარს ეთერში ყოფნა. გილოცავთ ფერისვალებას პირველ რიგში წინა ბლიც ჩართვების მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ, შევეხეთ პრენიკია კონსტანტინოპოლის კრებების ეპოქას და ძალიან ოდნავ პოსტ ნიკია კონსტანტინოპოლის ეპოქას შევეხეთ წმიდანებად შერაცხულ იმპერატორებსა და იმპერატრიცებს იმპერატრიცას ერთს და დედა ეკლესიის დიდ მამებს იმ ეპოქისა ბასილიდს გრიგოლ ღვთისმეტყველს და ივანე ოქროპის ერთი ჩართვა გავაკეთეთ ეგზორციზმის შესახებ და დღევანდელი რეალობა ეგზორცისტთან დაკავშირებით საქართველოში კვეთებულების კითხვას რომ ეძახით მაგას შევეხეთ და დღევანდელი ბლიც ინტერვიუ მეტამორფოზის ანუ ფერისვალების თემას დაუცნე ფაქტობრივად და მოკლედ ცოტა კრიტიკული მიდგომებიც მქონდა ნიკია კონსტანტინოპოლის ეპოქის წმინდა იმპერატორების და იმპერატრიცის მიმართ ყველა ეპოქას აქვს თავისი მიზნები, თავისი ამოცანები, თავისი პრობლემები და თავისი სიკეთეები. ჩვენ უკვე გავიარეთ ის ეპოქა, რომის და ბიზანტიის იმპერიის ეპოქა და იმპერიებს ყოველთვის ერთი მახასიათებელი აქვს. და იმპერიების საგან და იმპერატორებისაგან ყოველთვის ყველა ეპოქაში ეკლესია დასაცავი ხდება და იმპერატორები და იმპერატრიცები არ უნდა აგვერიოს ჩვენ კეთილმორწმუნე მეფეებსა და კეთილმორწმუნე მეფეებსა და დედოფლებში. მოკლედ კიდევ და კიდევ გილოცავთ ფერისვალების დღესასწაულს წარმატებულ სოციალურ პოლიტიკურ და პირველ რიგში რა თქმა უნდა სულიერ მეტამორფოზებს გისურვებთ მრავალ ფერისვალებას დაესწარით და სულ წინსვლითი მეტამორფოზები გქონოდეს. Palma da Glutsup, მომხსენეთ ლოცვებში.